Kobuletshi sareabilitatsio samushaoebi mimdinareobs 15 kuchaze tsesrigdeba saniagures sistema da trotuarebi igeba asfaltbetonis safari daakhlobit 3 milioni laris ghirebulebis proekti khortsieldeba Kobuletshi zghvispira parkshi pichunaris sanapiro zolshi napir samagri samushaoebi dasrulda reabilitatsia chautarda jebirs moeqo saseirno biligi proces saqaris mtavrobis tamjdomare Kobuletshis mirtan ertat adgilze gaetsno ჩვენ სუბანს არ ღირსები არასოდეს არაფერი და როგორც იქნა გზები გაკეთდა ფილები დაიგო ეზოები გაუკეთდა ხალხს და ზღვაზე გადასასვლელი გაგვიკეთდა ძალიან კარგი პლაჟი გვაქვს შეიძლება ითქვას ყველაზე ფართი პლაჟი ქობულეთში და სუფთა და ღვთისწყალობით უკვე გადასასვლელი გვაქვს ნორმალური დამსვენებელი ჩვენთან ჩამოსული უკვე იმედია კვანყოფილი იქნება შეიმჩნევა ტურისტების მატება და ეს მნიშვნელოვანია რომ ქობულეთში წეს გქონდეს წარმატებული ტურისტული სეზონი ასევე მოვინახულეთ რამდენიმე ქუჩა ქობულეთში რომელიც სრულად იქნება მოპირკეთებული და ინფრასტრუქტურული პროექტები იქნება დასრულებული ასევე მინდა აღნიშნო რომ წელს ქობულეთი ტურისტული სეზონი შეხვდება განახლებული ბულვარით და სანაპირო ზოლით